ეს არის Highland Journey. Highland Journey უშუალოდ მოიცავს Highland-ში არსებული ექსკლუზიურად ყველა დისტილერიის სპირიტების ბლენდს. ჩემი დღევანდელი საღამოს აღმოჩენა არის ეს ვისკი. იდეალურია იყოს სულზე, ასევე იყო გემოზე, ჰქონდა გრძელი ფინიში. Იყო გემრიელი, იგრძნობოდა ტონები და იყო სასიამოვნო არომატების გაჯერებული. პირველი შეხვედრა არის და ძალიან სასიამოვნოა, თვითონ ვისკებით საინტერესო იყო და აი ეს community-ის შეგრძნება, რომ ინტელექტუალურადაც ერთმანეთს ინტერესებსაც უზიარებ და რაღაცა ინტელექტუალური საუბარიც გვაქვს და ერთი community დგება, ძალიან საინტერესოა, ვისკები ძალიან საინტერესო იყო. ძირითადად აილაში ვიმოგზაურეთ სკარაბუსთან დაკავშირებით, მაგრამ ჩემთვის Hebridean Journey-ს გამოვარჩევდი, იმიტომ რომ სიტკბოს და სიმლაშის კომბინაცია იყო, რომელიც აი რაღაც თითქოს ერთმანეთთან კამათობდა, მაგრამ ეს კამათი ყველაზე საინტერესო იყო ჩემთვის. ვიდრე სკარაბუსი, თუმცა ყველა კარგი ვისკი იყო, ალბათ Quarter Cask-ი ძალიან კარგი იყო. მთლიანად დღე გამოვიდა ძალიან საინტერესო და ჩემთვის ხალხი რომელიც გავიცანი ასევე ძალიან საინტერესოა. ყველაზე მეტად მომეწონა 10 წლიანი სკარაბუსი. არც ერთი არ მქონდა გასინჯული და ველოდებოდი რომ კასრის სიძლიერის იქნებოდა ალბათ ყველაზე ეფექტური, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად კასრის სიძლიერის ვისკები უფრო მიყვარს ხოლმე, ამ შემთხვევაში 10 წლიანი ბევრად უფრო დაბალანსებული იყო. ის ეფექტი, რასაც რეალურად კასრის სიძლიერისგან ველოდებოდი გემოების ხრივ, თითქოს 10-ის უფრო ქონდა ჩემთვის და ძალიან მოხიბლული და ორჩი მაგ ვისკით.